საქართველოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოსა და საქართველოს საერთო სასამართლოებში მოქალაქესთან კომუნიკაციის სტანდარტები განსაზღვრავს იუსტიციის უმაღლეს საბჭოსა და საერთო სასამართლოების მოხელეთა მოქალაქეებთან უშუალო და ელექტრონული კომუნიკაციის წესს, ადგენს მოხელის გარეგნობის სტანდარტს. კომუნიკაციის სტანდარტები ეფუძნება კეთილსინდისიერების, კეთილგანწყობის, სისწრაფის, სიმარტივისა და უწყვეტობის პრინციპებს. მოხელე თავის გარეგნობით უნდა შეესაბამებოდეს პასუხისმგებლობის მაღალ სტანდარტს, იმოსებოდეს სადად, ელეგანტურად და გემოვნებით. ტანსაცმელში სასურველია ფიგურირებდეს მაქსიმუმ 4 ფერი. მოხელე უნდა გამოიყურებოდეს სოლიდურად, მუდმივად იყოს მოწესრიგებული, პარფიუმერია და კოსმეტიკა უნდა შეარჩიოს გემოვნებით და გამოიყენოს ზომიერად, რათა გაღიზიანებას არ იწვევდეს. ვალდებულია ატაროს მისი ვინაობის იდენტიფიცირების ნიშანი ბეჯი, რომელზეც აღინიშნება მოხელის სახელი, გვარი, თანამდებობა. მოხელე ვალდებულია სამუშაო დღის 16 საათამდე შემოსულ ელექტრონულ წერილებს უპასუხოს იმავე დღეს, ხოლო 16 საათის შემდეგ შემოსულ ელექტრონულ წერილებს მეორე დღეს. მოხელის ელექტრონული წერილი უნდა დაიწეროს დანარტ 1-ში მოცემული ფორმის დაცვით. მოხელე ვალდებულია სამუშაო დღის დაწყებისას და შემდგომ პერიოდულად დარწმუნდეს, რომ მისი სამსახურეობრივი ტელეფონი მუშა მდგომარეობაშია. მან ყურმილი უნდა აიღოს არაუგვიანის მესამე ზარისა. დაასახელოს მისი სახელი, გვარი და მიმართოს მოქალაქის სიტყვებით: გისმენთ. საუბრის დასრულების შემდეგ უნდა დაემშვიდობოს მოქალაქეს და გადაუხადოს მადლობა. მოხელეთა მიერ მოქალაქესთან კომუნიკაციის სტანდარტების დაცვა ხელს უწყობს სასამართლო ხელისუფლებისადმი საზოგადოების ნდობისა და რწმენის ამაღლებას.